მოგესალმებით მეგობრებო, მე ნიკა ვარ და დღეს მე გადავიღებ ჩემ არხზე კიდევ ერთ სურვილ თამაშს, სადაც იქნება თავის გადარჩენა ამ სამყაროში. მოდი მანამდე ჩვენ კაცი მოვხოდოთ, ეს იყოს აქ. მოდი ჩვეულებრივ კაცს დავაყენებ. ნუ ასეთი მოჟნა რა. შავი წვერები. ასეთი და თმა. მოდი ცოტა აი ხო, აი ესეთი იყოს. კარგი, მოდი აქ ჩემს სახელს დავაწერ. მოდი აი ამას დავიწერ. ხო, აი ეს დავიწეროთ და დავიწყეთ. აბა ვნახოთ აბა რა ხდება. ო, ძირში ვგდივარ. ავდექით. კარგი, მანამდე მე შევალ სეტინგებში, გრაფიკები ულტრაზე და 60 FPS მიყენია, კი, ახლა უკვე მიყენია 60 FPS-ი. კარგი, აბა დავიწყეთ. აქ რა გვაქვს? ვნახოთ აქ რა არის. აჰა. ეს დაგვჭირდება. ჩვენ აქედან შეგვიძლია, მივხვდი ყველაფერს. აქ რა არის? ეს ზომბია? აქ ზომბების ყოფილა, მე არ ვიცოდი, კარგი. აქ სადღაც ვიცი მე, ხე უნდა მოჭრა, ესენი უნდა ავიღოთ, ქვებიც უნდა ავიღოთ და ჩემთან შევიდეთ, ამას ჭამა შეგვიძლია. კარგია, იმედია ირემს მოვკლავ. მოდი აქ. მოდი აქა. რაღაც მისია გვაქვს. 10 ცალი საჭმელი რაღაცა კონსერვი უნცა და 10 ცალი წყალი. კარგი, ესენი ავიღოთ ყველაფერი. დაგვჭირდება. ყველაფერი მოვცა. კარგი. ჩვენ მანამდე რა ვქნათ? ეს ზომბი კიდე ჩემ სახლში. მოკვდი. ეს იქნება პირველი ეპიზოდი. აი მეგობრებო, ეს თურმე ლეველიანი თამაში ყოფილა, ანუ მე ახლა ვარ მეგობრებო, პირველ ლეველზე შეხედეთ, აი ეს ქვევით ხაზი რო არის ლურჯი, აი ეს არის ლეველის ხაზი, ანუ და ცოტა ხანში მეორე ლეველზეც გადავალ. და ცოტა ხანში მეორე ლეველზეც გადავალთ. და ეს ზომბი ძალიან მიშლის ხელს, მოდი აი ეს მთლიანი მთის გატანა მე აქ არ მჭირდება, მაგრამ კარგი. მოჩდე გრაფიკები რაზე მიყენია? ულტრაზე მიყენია გრაფიკები. ჩემში შევიდეთ, აბა რა ხდება ვნახოთ. ეს გვინდა, ეს ხის მორები ჯერ არ დაგვჭირდება. ეს ავიღოთ, ეს კონსერვები გვინდა, წყალი ნახევარს ავიღებ. მოდი, ანუ შეხედეთ. ეს გაყოფ, არა, მოიცდე. ხო, აი ეს სამ ცალი მეყოფა. ეს შევაერთოთ ისევ, ეს ასე, ეს ასე ბოთლი დაგვჭირდება იზოლაციაც, თოკიც, ყველაფერი და ჩვენ ახლა რა უნდა ვქნათ? ხეს მოვჭირ. ხო მეგობრებო, თან გარეთ რაღაცა შენდება და ცოტა შემაწუხებელი ხმა არის და ამისთვის ბოდიში გიხდით. კარგი, ხა ჩვენი ერთი მისია არის ის, რომ გავაქცოთ ცული და მოვჭრათ ხეები. და crafting table ჯერ არ გვაქვს? ჯერ არ გვაქვს, კარგი. ეს, ანუ მეორე ლეველზე უნდა გადავიდეთ. მოდი ამას მოვკლავ. შეიძლება ბევრი ამიმატოს. რაღაცა. კარგი, ხორცი რამდენი გვაქვს? 6 გვაქვს ხორცი. ქვები ყველაფერს და აი ვსო, გადავიდე მეორე ლეველზე. აქ რა უნდა ავირჩიო, არ ვიცი, მაგრამ მოდი ხეს ავირჩიო. მოდი ცულს გავაკეთებ და ხეებს ისე მოვჭრი. კარგი, მოცდე. აი ძალიან კარგი თამაში არის რა. ძალიან მომეწონა მე ეს თამაში. თან კარგი გრაფიკებიც აქვს. აი მესამე ლეველზეც გადავედით. აი რაღაცა მისიებიც მოგვცა. აუ, მაგრამ ადგილი აღარ მაქვს. კარგი, მოდი ამათ ჩესტში ჩავაწყობ. აი აქ ჩავაწყობ რაღაცებს, იმიტომ რომ ადგილი საერთოდ არ მაქვს. ეს გავდებ ესე.. და ახალი ჩესტის გაკეთებაც მიწევს მეგობრებო. მოდი ჩესტის დაკრაფტვა ჯერ მეგონი არ შემიძლია, ვნახავ. არა, ჯერ არ შემიძლია. მაგრამ კარგი, ცოტა ადგილი გავანთავისუფლე, მაგრამ ახლა ვეცდები რომ გადავიდე შემდეგ ლეველზე. ნუ იცი აქ შეწვა შემიძლია. ეს შევწვავ რო უნდა ჯერ. მოდი ხეს მოვჭრი. აუ, მოიცდე. ზომბი უნდა მოვკლა. ავიღოთ ეს ქვა. შემდეგ მოვჭრათ ხე ისევ. მოდი ისევ ხე მოვჭრათ კიდე. უბრალოდ მინდა რომ შემდეგ ლეველზე მალე გადავიდე, რომ ჩესტი გავაკეთო. მეგობრებო, ნაჯახი გამიწყდა, ამიტომაც ახალი უნდა დავკრაფტო. და ისევ შევუდგე ხეების მოჭრას, რომ მალე გადავიდე შემდეგ ლეველზე. თან ხეები, მე მგონი ამ თამაშში ყველაზე საჭირო რაღაცა არის. რომ მერე სახლის აშენება, ბაზის მოხოდვა და ასე შემდეგ. იმიტომ საკმარისი ხე გვჭირდება თან და სწრაფად უნდა გადავიდე შემდეგ ლეველზე. აი მე მგონი ერთი ხეც და თან всё გადავალ. აი ასე გადავიდე უკვე შემდეგ ლეველზე. მე მგონი ახლა შემიძლია რა რო დავკრაფტო ჩესტი. ჯანდაბა, რატო ვერ კრაფტავ? კარგი რა. აქ რა არის? აუ რა. ეგ ეს არის ხორცი შეიწვა. აა, სახლის გაკეთებაც კი შემიძლია. მოიცდე? ახლა მე ვიცი აქ რაც უნდა გავაკეთო. აქ დავდგამ ასე. აქედან მაინც იქედან კრები არის შემოსვლილი. აა, ჩესტი ასე უნდა გავაკეთო. მეთქი რატო ვერ ვაკეთებ? აი всё. რაღაცა თან შევასრულებ მე მგონი. მოიცა ვნახავ. აქ სიცოცხლე მინდა უეჭველი. ისევ სიცოცხლე. და ახლა გამიხდა 104 სიცოცხლე. 100 აღარ მაქვს, ახლა უკვე 100% კი არა და 104% მექნება სიცოცხლე ყოველთვის. მოდი ამას ეს ქვა არ ვიცი საიდან ვნახე, მაგრამ ჩავდებ ამასაც ჩავდებ, ეს ხეების მაქვს უკვე. ვთხოვი. ეს მას შევინახავ საჭმელად ამასაც და ახლა ჩვენი მიზანია რომ მოვიპოვოთ კიდევ ბევრი ხეები ეს ჩვენი ტერიტორია მთლიანად უნდა გავასუფთავოთ. აქ წერაქვი გვინდა რომ ეს მოვტეხოთ. მოდი ისე მართლა წერაქვს გავაკეთებ, ოღონდ ჯერ ეს რაღაცა მისიები ავიღო. დისკი და რაღაცა მუსიკალური რაღაცა მოგვცა. არ ვიცი რაში დამჭირდება, მაგრამ მაინც სადღაც შევინახავ. არ ვიცი რაში გამომადგება, მაგრამ ასე დავდებ უბრალოდ იყოს. და წავედით ისევ. ჩვენი ტერიტორია მთლიანად უნდა გავასუფთავოთ. ამისთვის დაგვჭირდება წერაქვიც. მოდი გავაკეთოთ. და შევდგეთ ქვებს მოტეხეს. ანუ ქვებიც რომ მოვტეხოთ. ჯანდაბა ჩემ წინ თან ზომბია. მოკვდი რა. ანუ შემდეგ ლეველზეც რო გადავდივარ, თან სიცოცხლეც მემატება. აქ ავირჩიოთ რა იცი, ეს დასაქმე მინდა ძალიან. მოდი ისევ შევდგეთ ჩვენ საქმიანობას. ძალიან ნელა ტეხავს. ე, ჩანთის დაკრაფტვაც შემიძლია. ახლა უფრო მეტი ადგილი უნდა მქონდეს ინვენტარში წესით. კი. თქვენ მეგობრებო შეგახსენებთ, რომ ვიდეოს დალაიქება და არხის გამომწერა არ დაგავიწყდეთ და TikTok-ზეც გადადით ჩემ აკაუნტზე და დამაფოლოვეთ. მოიცა ეს რა, საჩუქარიც მაქვს? აა, საჩუქარიც მქონია. არ ვიცოდი. 20 ხე. მეორე დღეს დასაქილი, მერე 20 ფიცარი, პიტა, ეს იზოლაცია, რეზინა, პისტოლეტი და ბევრი რაღაცები არის. ამ თამაშში კიდე რკინა გვჭირდება ძალიან ბევრი საჭირო რაღაცა არის და იარაღების დაკრაფტვა, რაც ეს მე არ ვიცი. ამიტომ დამეხმარეთ კომენტარებში დაწერით, როგორ უნდა გავაკეთოთ იარაღები. ამას მოკლავ. ეს ხორცი მჭირდება ტყავიც. და მე მგონი აქ ჩირაღდანიც არის თუ არ ვცდები. აქ რადიო შესაკეთებელი გვაქვს. არ ვიცი რაში დამჭირდება, მაგრამ მაინც შევაკეთებ ყოველ შემთხვევისთვის. ეს ყველაფერი აქ არ მინდა გადატანა. ეს რა არის? მოდი აქ დავიტან. ეს ასე იყოს. ეს ასე და ეს ხორცი დაგვჭირდება, ეს სამი ასე იყოს, ეს კონსერვები 10 ცალი დაგვჭირდება და გავედით გარეთ. აქ მგონი დაძინება არ არის. თუ არის, არ ვიცი. ეს უკვე შეიწვა. მოდი ისევ გავაზრდოვოთ ჩვენი ტერიტორია. აი მეგობრებო, რკინაც. ო, წერაქვი არ მაქვს? მაქვს წერაქვი, მაგრამ ვერ ვტეხავ. რატო ვერ ვტეხავ, არ ვიცი. მოიცა მართლა რატო ვერ ვტეხავ რკინას? ეს ძირში წერაქვი არის? მოიცა. რატო ვერ ვიღებ? წერაქვს, რატო ვერ ვიღებ? ო, კარგი რა. ეს რაღაცა მომცა, არ ვიცი რეები არის. ო, კარგი რა. არ ვიცი რა ჭირს, მაგრამ მოდი ბოსტანიც გავაკეთოთ. მოიცადე მანამდე იმას გადავცლი ასე. და გავაკეთებ მე ახლა ბოსტანს და ძალიან მინდა რომ გათენდეს. კარგი, ეს როგორ კეთდება აღარ მახსოვს. ანუ სად უნდა შევიდი, აღარ მახსოვს, მოიცადე. ანუ სადღაც აი გამახსენდა, აქ უნდა შევიდი და აქედან კეთდება თუ არ ვცდები ჩვენი ბოსტანი. მაგრამ აქედან არ კეთდება. ჯანდაბა რა. აი ასე. მოდი გავაკეთოთ აი აქ კარგი ადგილი არის ეს. მეტი აღარ მინდა. მაგრამ მაგათი ნიერგები არ მაქვს, ამიტომაც თუ არ უნდა მქონდეს წესით. იმიტომ რომ იმას მოყვებოდა. მოიცდენ. და რაღა დაგვრჩენია და გადავიდეთ შემდეგ ტურში, კი არა და სხვა ბაზაზე. აბა ვნახოთ რა ხდება სხვა ბაზაზე. აქ 200 ენერგია მაქვს, რაღაცები. ეს რა არის? ის ჯერ არ მჭირდება. მოიცეთ ჩანთაში, აუ არა, ისევ სახლში უნდა დავბრუნდე და მერე გადავალ თვითმფრინავში, თორე იქ იარაღები და ოქროები და რაღაცები ჩითება. ჯანდაბა კაცო ჩია. მოდი ვაჭამოთ. ვახეთქოთ. აი ასო. და ეს ჩვენი ინვენტარი უნდა გავანთავისუფლო, რადგან იქ ძალიან კარგი ნივთები იჩითება ხოლმე. მოდი ამას შევჭამ სამივე, ეს რაღაცაში დამჭირდება. ეს ნაჯახი და წერაქვი საერთოდ არ დამჭირდება, ამიტომაც ეს დავდებ. ეს კონსერვებიც არ მჭირდება, უბრალოდ არ დამჭირდება და რაღა დაგვრჩენია და ისევ გადავიდეთ ჩვენ თვითმფრინავში. არ მეგობრებო, აქეთ რა ხდება არ ვიცი, მაგრამ მოდით დავბრუნდეთ სახლისკენ და გადავიდეთ თვითმფრინავში. იქ რაღაცა კაი ნივთები უნდა იყოს წესით. მოდი გადავიდეთ. 10 ენერგია მე აქვს 200 და ახლა კი დამრჩა 190. მოდი წავედით აბა. ნახოთ რა ხდება იქ. ეს დამჭირდება. აი პირდაპირ ჩესტი გაიჩნდა. მაგრამ როგორც ყოველთვის ზომბი ხელს ყოველთვის გვიშლის. მოდი ჩვენ დავიწყოთ ამათი გახსნა. ნახოთ ჩით რა ლუთი არის. ტელეფონი, რკინა, ბანდაჟი, ეს დავლეთ. წყალიც ჯერ არ მოდი. ეს რისი ხმა იყო არ ვიცი. კარგი რა, ამ თამაში მობს თუ იყო არ ვიცოდი. აა ის რო დავლეთ ალბათ მაგის გამო. სამს ახლა კაცი მოდი დავარწმუნოთ მობსმა. მალე რა. მოდი გავხსნათ შემდეგი ჩესტი, რომელიც ისევ და ისევ ზომბი უნდა იყოს. კარგი რა, რამდენი ხართ? ბიჭო, ნუ მირტყავ შენ ბინძურ ხელს. დავიწყოთ გახსნა ჩესტის. მოდი აქ ავირჩევ რას, იცი? აქ ავირჩევ ძახლს, არ ვიცი რა შვება, მაგრამ კარგი. იზოლაცია, ეს ნახშირები, რკინა, მოდი ამათ შევჭამ. კარგი, მეტი აღარ მინდა. ეს თოკი დაგვჭირდება, ეს რაღაცა, ეს ქუდი არ გვაქვს თან, კარგას დაგვჭირდება. ჩავიცვათ მოდი ქუდი. აი ისევ მისიები მოგვცა, მაგრამ ეს სახლში რო გადავალ, მაშინ ავიღებ, ჯობია. მოდი ამასობაში გავხსნათ შემდეგი ყუთიც. ვნახოთ აბა შიგნით რა დევს. ან რა ლუთი არის, ვნახოთ აბა. მეც მაინტერესებს თან ძალიან. ეს გადამცემლები, ეს რაღაცა არ ვიცი, ესენი რა, საერთოდ რა დაგვჭირდება. ზომბი ჯანდაბა თან ორნი არიან. მოკვდით. აი შემდეგ ლეველზე რო დავდივდი აქ ავირჩევ რას იცი? სპილენძი არ მინდა, მოდი დასაქრელს ავირჩევ. არ ვიცი სენა შობა. ეს დაგვჭირდება წყლის ბოთლია, მოდი დავლიოთ და ისე ტელეფონიც დაგვჭირდება. ანუ ტელეფონი აქ რაში დაგვჭირდება, არ ვიცი, მე თან ვრეკავთ, ვაკეთებთ თუ ნახოთ, არ ვიცი რაში დაგვჭირდება. აბა შემდეგი ეს მწვანე ლეკვიტო ლეკვი ვნახეთ. მოიცე ლეკვი. აგერ ყავს ლეკვი მეთქი სად გაქვს რა. ამის შემიძლია რომ გავზრდა, ანუ ამ ლეკვს გავზრდი შემდეგ. და სულ ჩემს ერთად იქნება. მოდი ისევ ყუთების გახსნა შევუდგეთ. ანუ აქ არის რაღაც იარაღი და იარაღი მჭირდება თან ძალიან. რեցინები, ქვები არ გვინდა, მოდი ამას შევჭამ. ამით დაქილა ჯერ და ყველაზე დასაქრელი გვჭირდება. მოდით წასვსა, ამა ესენი თუ აქ არის, ანუ მას დავიდებ აქ და ყველაზე დიდ დასაქრელს ავიღებ და მჭირდება უეჭველი. კარგი, შემდეგი ყუთი ვნახოთ რა არის შიგნით შემდეგ ყუთში, ვნახოთ უეჭველი. თან გათენდა, რაც ეს ძალიან კარგი არის. აუ, არა, ჯანდაბა. ამდენი ნივთის ადგილი არ მაქვს. კარგი, ეს არ დამჭირდება უეჭველი, მათი მჭირდება. წყალს იგრევე დავლევ, თოკები მჭირდება, ბატარეები უეჭველი მჭირდება, მაგრამ ამდენი ადგილი არ მაქვს, სად დავატიო. ძახს ვერ, ანუ ძახს ვერ გადავაგდებ, შანსი არ არის. მოდი ამათ ეგრევე შევჭამ. და რა დაგვჩენია? ან ამას ყოველთვის მოვიპოვებ და რაღაც მჭირდება მას აქ დავდებ. შემდეგ, კარგი და მოდი ვნახოთ შემდეგი ყუთი. სად არის საერთოდ შემდეგი ყუთი? არ ვიცი, მაგრამ ვცდები ვნახო. კარგი, აი ჩვენი შემდეგი ყუთიც. მოდი გავხსნათ და ვნახოთ შიგნით რა დევს. ჯანდაბა, ამდენი ადგილი არ მაქვს. ამის შეჭმა კი შეგვიძლია, ყველაზე დიდ დასაქრელს ავიღებ. ანუ დავფიქრდი და აი ეს ნახშირები რაში მჭირდება არ ვიცი, მოდი გადავაგდებ და მის ნაცვლად ავიღებ სწორად ლურსმნებს, უფრო დაგვჭირდება. ეს არ ვიცი რაში დაგვჭირდება, ეს ყოველთვის გვექნება. ამათ შევაერთებ და ავიღებ აი ამას. და კიდე სხვა რა ავიღო, არ ვიცი. კარგი რა, მეორეჯერ აქანე გადასვლა აღარ შეგვეძლება. კარგი, მოდი ისევ შემდეგი ყუთი გავხსნათ. ვნახოთ აბა აქ მაინც რა დევს. ანუ იარაღი მჭირდება ძალიან, იარაღი მართლა მჭირდება, აი ძალიან მჭირდება იარაღი. და აი აგერ არის ჩვენი იარაღი, სამი ოქროც, ერთი რკინას და ამათ მოდი ავიღებ. და იარაღს ავიღებ. ანუ ტელეფონი საერთოდ არ დამჭირდებოდა, მოდი ტელეფონს ვაგიაროთ, იარაღს ავიღებ. იარაღი უფრო გავამარტივებ, რკინა უეჭველი მჭირდება. რკინას ნაცვლად მოდი ავიღებ რკინას და მას გადავაგდებ. სამი ოქროც დამჭირდება, უეჭველი დამჭირდება სამი ოქრო და მოდი გადავაგდოთ რა იცი, ბატარეა მჭირდება ეს ამას უეჭველი ვნახავ, ყოველთვის ვნახავ უეჭველი ამას. ფეხსაცმელები თუ არ მაქვს, მოდი ისევ ჩავიცვო. ვნახოთ აბა თუ არ მაქვს გატეხილი. დაგლეჯილიც არ არის, მოდი ავიღოთ ისევ რეზინები. კარგი და მოდი შემდეგი ყუთები ვნახოთ აბა თუ კარგი რაღაცეები დევს. შეიძლება რაღაც რაღაცეებში გადავცვალო კიდეც. მე მგონი მეტი ყუთი აღარ არის, აქეთ ადგილი აღარ არის გადასვლელად. მგონი ყველა ყუთი ამოვწურე. მე მგონი აღარც ერთი ყუთი აღარ დარჩა. აი ეს პატარა ერთი ყუთი დაგვრჩენია. სულ პატარა. მოდი ვნახოთ აბა შიგნით რა. კარგი, ლუთი დავლიოთ, ლურსმნები დაგვჭირდება, სიგარეტი არ გვჭირდება ჩვენ. კარგი რა, ისევ ეფსმია. უბრალოდ ასვლო გინებს. კარგი, იზოლაცია ავიღოთ, ეს ორი ოქროც დაგვჭირდება უეჭველი. სიგარეტი არ დამჭირდება, ეს დაგვჭირდება, ეს ტორბაც დაგვჭირდება, მაგრამ მის ნაცვლად რა გადავაგდოთ არ ვიცი. მოდი ხორცი თუ ყოველთვის შეგვიძლია ავიღოთ, მოდი ამას ავიღებ, ხორცს გადავაგდებ და მე მგონი მეტი ყუთი მართლა აღარ დარჩა და წავიდეთ აბა სახლისკენ. წავიდეთ აბა სახლში. და მეგობრებო, პირველი ეპიზოდი აქ მორჩება. შემდეგ ეპიზოდში უეჭველი რაღაცებს მოვხოდავ, სახლსაც მოვხოდავ ყველაფერს და აბა აქ დაგემშვიდობით. მოდი ეს ჯერ უცებ მისიები ავიღო, მაგრამ რა თქმა უნდა, როდესაც ძაღლის ბუნაგი.. ადგილი არ გვაქვს, როდესაც ავიღოთ. კარგი, თქვენ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგაუწყდეთ. ჩემ TikTok აქაუნტზეც გადადით და უეჭველი დამაფოლოვეთ, მოიწონეთ ვიდეოები და აბა თქვენ იცით მეგობრებო.